Asam de medalii dar a ert cu ana și aș gărebuli sa cartolos imni. Gorilma sportsmene pe magazul lor iată sot stercels are erti camarciobit ca guahares. Trobili pact iar om mravlat cu os olimpiurim sopliotu europis mravl xis campione pe matri gepski cel sa are erti armomat geneli șemata. Oriata sot da erti celi sportci nahet cioni reportași. Ertițele sau câte soții u doist mama cățet de asahelda. Ce am tuis, Talian, armate bulțele, o, ca uhti olimpiuri, am așa visor, sunt prizio, uite, sunt plus campioni, bednieri, dar dirituale visor, așa mi-aș fi dat mi pasta, eu că s-a surulit și de ghi, minda, eu l-o să tam de ghi, șoba, halițele, usurup, armate bulțele, bednieri. Leon de lițele, ce am tuis, o, ძალიან კარგი, ევროპის ჩემპიონატზე ავიღე მეორე ადგილი და ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე ავიღე მეორე ადგილი. წარმატებული წელიწადი გამოდგა ეს ჩემთვის. მინდა მადლობა გადაუხადო გორის მერს ლადო ხენჩიკაშვილს, ლევანდელი დღესთვის მან გამოიჩინა ყურადღება და დღეს დაგვაფასა აქ და მინდა ყველა იმ ადამიანს მადლობა გადაუხადო, ვინც გვერდში გვიდგას და გვალეშიკობს. Carda amisă goris guram apitașul sahelobiș și daobis complexul sportul scolis schadziu doist eb mara irtiț armate pe moi pe sportsmeni matel sciamși, asam de medali moi pe oeste sa cutar calax sa cu anas saheli gautkes, schadeș plașe gibrebipse așgeres sa cartelos himni. Sunt de irtiț eli, salia armate bule, o armate bule, pasulept, pocah se ne bacea dar da sa cartelos campionate, ratingul pirveloba sa origoguna spare jupta. Akidan orive შედეგი და ერთ ჩემპიონი გახდა მეორე მესამე ადგილი აიღო. Ბოლოს კიდევ გამაგრძელებელი ის იყო ჩვენთვის ერთად სასახარულო ინფორმაცია რომ ლაშა შავდათულაშვილი გახდა მსოფლიოში საუკეთესო ვაჟი ძიუდოისტი ამ წლის შედეგებით და ეს ჩვენი სკოლისთვის დიდი აღიარება არის, დიდი წარმატება არის. Რთული პერიოდი იყო 2021 წელი პანდემიიდან გამომდინარე. Magram, va fi rechidit, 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 va fi თავარი შეჯიბრები ამ წელიწადში. Ძალიან კმაყოფილი ვარ შედეგებით, კიდან გამომდინარე რომ ჩვენ ევროპის ჩემპიონატზეც, ჩემპიონატებზე, მსოფლიოს ჩემპიონატზე და ოლიმპიურ თამაშებზე ჰქონდა მედლები. 2021 წელი ნაყოფიერი იყო შოთა ჩოჩიშვილის სახელობის გორის ცენტრალური სასპორტო სკოლის უმოისტებისთვისაც პოლონეთში ქალაქ სეიჩი ახალგაზრდებში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე გორელი სპორტსმენი ლუკა აბაზაშვილი 18 წლამდელთა შორის ევროპის ჩემპიონი გახდა. ანალოგიური ტიტულის მფლობელია გორელი ბადრი ხატისკაციც. მან თავი რუსეთის ქალაქ ყაზანში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე გამოიჩინა და 23 წლამდელებს შორის ევროპის ჩემპიონი გახდა. Მიმდინარე წელი იყო ჩემთვის ნაყოფიერი, გავხდი ევროპის ჩემპიონი, 25 ივლისს ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი ქალაქ სეიდში პოლონეთში, მძიმე წონაში შავიღე ოქროს მედალი, აბსოლუტურ შავიღე ბრინჯაო და გუნდურ შავიღეთ მეორე ადგილი. Მომავალ წელს გვინდა რომ უფრო გავამჯობესოთ, უფრო მეტი შედეგები გავაკეთოთ და ბევრ შეჯიბრებაზე მივიღოთ მონაწილეობა. Europa ჩემპიონატია და უფრო მინდა რომ ოქროები ავიღო სამივე კატეგორიაში და უფრო მეტი სტიმული მომეცა რომ უფრო კარგად ვივარჯიშო, უფრო მეტი და მეტი და
cărgi și degebi găvoket. Suzdaiți cel iogurt chemtuți aseve, cei regiunii suzdaiți armatevuli celi. Cel găvoti Europi șampioni, chemtuți armatevuli formularis, romada vartici. Odgeshi vartici obșamge, da, izadevi vartici obșe gibrevi stuiș. Aseve mici obșe crebevzi opna, da, așcolă peri matgibaro, e saumalot, da, chemtuți cel miigo Europi sta soplio șampioni adze, munatil leobada, și degebi găvoket. Amândoi celi, când s-a cufrebuliat, cei gorulebi stuiș. Tu galtualistele de pandemie. Merogot sumosfuncționali, șemezlia tiranul tuharob, ozasam mățlia nepsi europeș campion Gaguhta Badri, Hatiskaci, tramețlia nepsi Luca Avazeșul, damastane tatuna, nișnos, gundur pirulomase, tramețlia ne sumosfuncționali, verțlis medilebi moipova, sakartolos nekreba, romeșis. Haristelit armat ebuli aghmochnda goreli mokriveebistvisats svadasva asakobriu kategoriashi gorelma sportsmenebma svadasva sinji saraerti medali moipoves, rats mati tkmit momolshits gagrzeldeba. Ჩემ 2021 წელი იყო ძალიან კარგი, ბევრი შედეგი დავდეთ გორელმა მოკრივებმა, არაერთ ტურნირზე გავედით წარმატებით ვიასპარეზეთ. წელს საშუალო თავიღეთ 3-4 მედალი. Da, ძალიან კმაყოფილი ვარ ჩვენი შედეგებით. Ამ სპორტში რომ წარმატებას მიაღწიო, არის ძალიან საჭირო რომ ბევრი ვარჯიშო და რა თქმა უნდა მოტივაციაც საჭიროა რომ მიაღწიო შედეგებს. 2021 წელს ვიყავი სამ ტურნირზე, ჩამოვედი მედლებით. Ყოველ დღე დავდივარ, ყოველ დღე ვემზადები რომ ვივარჯიშო და ბევრ წარმატებას მივაღწიო და მასწავლებლებიც მიწყობენ ხელს, რა თქმა უნდა. 2021 წელი ჩემთვის იყო ძალიან წარმატებული. Ჩავატარე 4 ბრძოლა ყველა მოვიგე თითქმის ხოლო ერთხელ დავმარცხდი. 2022 წელს მაქვს გავხდე საქართველოს ჩემპიონი და გავაკეთო შედეგი ევროპის ჩემპიონატზე. ჩვენი სკოლისთვის 2021 წელი იყო წარმატებული. ნამდვილად წარმატებული იყო გაგვხდა საქართველოს ჩემპიონები კადეტებში, ამ ჩაბარებში მოზარდებში გაგვხდა საქართველოს ჩემპიონი. გაგვხდნენ პრიზიორები. Trauci. Momovalshi 22 წელში და 23 წელში იმედოვნებთ აუცილებლად გამოხდება ბევრი საქართველოს ჩემპიონი და ნაკრებში ქნებიან ჩვენი წარმომადგენლები, ჩვენი გარდაისა და ნამდვილი ჩვენთვის ძალიან სასიყვარულო და საკმაოდ და მოგვიჩქარდება. Იყო წარმატებები ფეხბურთის კუთხით გორის-გორი, ვახტან კოპალეიშვილის თასის მფლობელი გახდა გორის დილაკი ეროვნული ლიგის სამეულში მოხვდა. 2021 წელს მიღწეული წარმატებებისთვის თითოეული სპორტსმენი გორის მერიამ დააფასა და დააჯილდოა. სპორტსმენები კი გულშემატკივარს მომავალ წელს მიღწევების გაუმჯობესებას დაპირდნენ.